საინტერესო და ეფექტური ლიტერატურული პროგრამის დაგეგმო ეს გახლავთ გერმანული ლიტერატურის სააგენტოს ორი წარმომადგენლის ვიზიტის მთავარი მიზანი. სწორედ მათი გეგმით საქართველოს 2018 წელს ფრანკფურტში წიგნის ბაზრობას უნდა უმასპინძლოს. მიუხედავად იმისა, რომ ამ ღონისძიებამდე ორი წელია დარჩენილი, სამუშაო საკმაოდ ბევრია. ლიტერატურულ აგენტებს დავით აბრამიშვილი შეხვდა. ნახოთ მისი სიუჟეტი. Ახალდება 2018 წელი, როცა ფრანკფურტში მსოფლიო წიგნის ბაზრობა საქართველოს უნდა უმასპინძლოს. წელი, როცა მსოფლიო ლიტერატურულ რუკაზე საქართველოს როგორც წიგნთან და წიგნიერებასთან ასოცირებული ქვეყანა მსოფლიოში ყურადღების ცენტრში. გამადიდებელი მუპით მოექცევა. ბუნებრივია, რომ თანამედროვე ქართული ლიტერატურული პროცესებისადმი ინტერესი უცხოეთში ყოველდღიურად იზრდება. ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის სამუშაო პროცესი კი კიდევ უფრო დატვირთული ხდება. მათი მოწვევით თბილისს გერმანული ლიტერატურული სააგენტოს წარმომადგენლები ეწვიან, რათა უკეთ გაიცნოს, თუ რა ხდება ჩვენში და როგორ მიდის ლიტერატურული პროცესები. მუშაობ გერმანიაში ლიტერატურულ აგენტად, თუმცა ფინელი ვარ. ჩვენი ქვეყნები რაღაცით გავს ერთმანეთს. მაგალითად, ჩვენ ვიცოდით, რომ ძალიან კარგი ავტორები გვყავდა, მაგრამ ეს მხოლოდ ჩვენ ვიცოდით. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობამ კი შექმნა პლაცდარმი, რომ ცნობადობა არა კონკრეტულად ერთი ქვეყნის მასშტაბით, არამედ მთელს მსოფლიოში გაზრდილიყო. დარწმუნებული ვარ, ასე იქნება თქვენთანაც. ავტორებს, რომლებსაც ჯერ მხოლოდ თქვენ იცნობთ, მალე მთელი მსოფლიო გაიცნობს. მათი მხარდაჭერა, მათი ჩართულობა პროექტის მოსამზადებელი სამუშაოების საწყის ეტაპზე არის ძალიან მნიშვნელოვანი, გადამწყვეტი, რათა ქართველმა კოლეგებმა, მათმა მომიჩნავე სფეროს წარმომადგენლებმა ამომწლავი ინფორმაცია მიიღონ და მაქსიმალურად კარგი კონტაქტები დაამყარონ, როგორც გერმანულ გამომცემლებთან, კრიტიკოსებთან, ჟურნალისტებთან და პროექტი 18 წელს საკმაოდ წარმატებული იყოს. მარია ანტასი და კრისტინე ლისტაუ ევროპაში ცნობილი ლიტერატურული აგენტები არიან. ისინი აქ სპეციალური მიზნით იმყოფებიან, გაიცნონ ადგილობრივ ლიტერატურულ პროცესებს და საქართველოს, როგორც სტუმარ ქვეყანას, საინტერესო და ეფექტური ლიტერატურული პროგრამის დაგეგმაში დაეხმარონ. ლარიასა და კრისტინეს დიდი გამოცდილება გააჩნიათ. 2014 წელს სწორედ მათ ფინეთის საპატიო სტუმრის სტატუსის პროგრამა, კონცეფცია და თითოეული ნიუანსი შეადგინეს. Relevantul შეხვედრაზე ვისაუბრეთ, როგორ ვაქციოთ საგამომცემლო საქმე ბიზნესად. დავამყაროთ კონტაქტები და რაც მთავარია, გავაგრძელოთ პროფესიული ზრდა. დღის მანძილზე რამდენიმე გამომცემელს შევხვდით. საკმაოდ ნაყოფიერი დიალოგი შედგა. შესანიშნავი პროექტია და ეს კულტურული მენეჯმენტი თითოეული მსმენელისთვის და ზოგადად ქვეყნისთვის საბოლოოდ ძალიან სასარგებლო იქნება. შესაძლებლობები დამანახეს იმ არამხატვრული ლიტერატურის, რომელიც ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი ქართულ ბაზარზე, რომელსაც შეიძლება ჰქონდეს ძალიან დიდი შანსი წარმატების მიღწევისა გერმანულ ბაზარზე. Ну, აღარაფერს ვამბობ უკვე მხატვრული ლიტერატურაზე, რომელიც უკვე ძალიან კარგად შევიდა გერმანულ ბაზარზე და ინტერესი დღითიდან უფრო იზრდება ქართველი ავტორების მიმართ. გრაფიკი გაწერილია თბილისში, გამოცდილი აგენტები გამომცემლობებს ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის, ლიტერატურული ინსტიტუტის, ეროვნული მუზეუმის, გოეთეს ინსტიტუტისა და ასოციაციის წარმომადგენლებს შეხვდებიან. გვაქვს რამდენიმე შეთავაზება, რომელიც თქვათ წიგნის ეროვნულ ცენტრს უკვე გაუგზავნეთ, საკმაოდ საინტერესო პროექტები. ძირითადად ეს არის ქართულ-გერმანულ ურთიერთობებზე, თქვათ რამდენიმე პუბლიკაცია, გამოფენა და ასე შემდეგ, მაგრამ ამას ვერ გავაკეთებთ გერმანელი პარტნიორების გარეშე. ეს არის შემთხვევა, როდესაც ისინი თვითონ ინტერესდებიან, რა გინდა შენ, რა გაინტერესებს, რა უნდა საქართველოს, როგორ უნდა საკუთარი თავის წარდგენა და მერე ამის ორგანიზებაში გეხმარებიან. ანუ ეს არ არის თქვათ რაღაც იქიდან თავს მოხეული იმპერატივი, რომ ზეუბნებელს აუცილებლად ესე უნდა გაკეთდეს. თანამშრომლობის ფარგლებში უნდა შემუშავდეს კონკრეტული ლიტერატურული გეგმა, რის მიხედვითაც საქართველოს ფრანკფურტის ბაზრობაზე განსაზღვრავს საკუთარ პროგრამას. შემუშავდება უშუალოდ ღონისძიების კონცეფციაც. მანამ კი სანამ 2018 წელი გარს მოგდგომია, ქართული წიგნის ეროვნულ ცენტრს მართლაც დიდი სამუშაო პროცესი ელის წინ.